შეუერთე იმ მილოცვებს, რომელიც როგორც საქართველოსი, ასევე ჩვენი უცხოელი კოლეგებისა და პარტნიორების მიერ იქნა გამოხატული ამ პროცესის მიმართ. ეს შეიძლება ითქვას, რომ არის უნიშნელოვანეს თარიღი უახლოესი ისტორიისათვის, საქართველოს სახელმწიფოებრიობის განვითარებისათვის და ეს არის თარიღი, რომელიც უკიდეგანო შესაძლებლობების არეალს აჩენს, აფართოებს მათ და ამ შესაძლებლობების რეალიზაციას უნდა შეუდგეთ ჩვენი მუხჩაურთელი შრომით. ერთ-ერთი პირველი, ალბათ შეიძლება ითქვას ყველაზე ხელშესახები შედეგი ასოცირების ხელშეკრულების იქნება მომავალ წელს, სავარაუდოდ მომავალ წელს ვიზა ლიბერალიზაცია, რაც საშუალებას მიცემს საქართველოს მოქალაქეების ფართო ჯგუფს შეუფერხებლად გადაადგილდეს ამ სივრცეში. ზოგადად, თვითონ ეს ხელშეკრულება და მისი ერთი უმთავრესი კომპონენტი, რომელსაც ჰქვია DCFTA, ანუ ღრმა და ყოვლის მომცველი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება, გულისხმობს 4 რამის გადაადგილებას ბარიერებისა და საზღვრების გარეშე. ეს არის საქონლის გადაადგილება, ეს არის მომსახურების გადაადგილება, ეს არის ფინანსური რესურსების გადაადგილება და სამუშაო ძალის გადაადგილება. მოგესალმებით, DCFTA-ს ჩვენ უკვე 1 სექტემბრიდან შეუერთდით, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი საქონელი, საბაჟო და სატარიფო და სხვა არასატარიფო ბარიერების გარეშე შეიძლება იქნას მიწოდებული ევროპის ბაზარზე და ანალოგიურად ევროპული პროდუქცია საქართველოში. აქ ლაპარაკი იმაზე, რომ ეს არის შესაძლებლობა და ამ შესაძლებლობას უნდა რეალიზაცია იმით, რომ ჩვენ უნდა ვაწარმოოთ უვნებელი პროდუქტები და სამწუხაროდ ამ თვალსაზრისით ვერ დავიკვეხით, რადგან არათუ საექსპორტო პოტენციალის მხრივ, არამედ შიდა რესურსების დასაკმაყოფილებლადაც კი ჩვენ გვაქვს სერიოზული დისბალანსი და საგარეო ვაჭრობის სალდო ამ შემთხვევაში ზოგადად გამოიყურება მინუსით, დაახლოებით 5 მილიარდი ამერიკული დოლარის უარყოფითი სავაჭრო ბალანსი გაგვაჩნია. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ დაუბრუნდე ასოცირებებს ხელშეკრულებას, ეს ყველაფერი არის ჩვენთვის შესაძლებლობები და ამ შესაძლებლობებს უნდა შევაგებოთ ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა, საკანონმდებლო მიახლოების პროცესი და ამის გარდა დანერგვა იმ სტანდარტებისა, რა სტანდარტებიც ცნობილია ევროპაში და თუ ჩვენი ტოლვა ევროპისაკენ, ანუ დაბრუნება ევროპულ ოჯახში არის გულწრფელი, რამდენადაც აქტიურები ვიქნებით ჩვენ, მით უფრო მალე იქნება მიღწეული ის შედეგები, რაზეც ლაპარაკობს ჩატარებული კვლევები და მათ შორის გრძელვადიან პერსპექტივაში საქართველოს ეკონომიკის მნიშვნელოვანი ზრდა და მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 4%-ის მოცულობით. ხლა ისიც წარმოვიდგინოთ, რომ თუ დღეს ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტი 5-6%-ის ფარგლებში მერყეობს და მოსალოდნელია ასეთი ზრდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ქვეყნის განვითარებისათვის და ამას თითოეული მოქალაქე იგრძნობს საკუთარი კეთილდღეობის დის თვალსაზრისით. მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის მართლაც ქართული ხალხის ნების გამოხატულება, ყველას გამარჯვება, ყველა იმ ადამიანს მინდა მადლობა გადაუხადო, ვინც ისტორიულად ჩართული იყო ამ პროცესში, ვინც არ დაიშურა ძალა და ენერგია, რომ ეს მიზანი რეალობად ქცეულიყო. მაგრამ ეს უკვე მიღწეულია, ამის შემდეგ დგება ახალი ეტაპი ჩვენი ქვეყნის განვითარებისა და მოუწოდებ ყველა ადამიანს, მათ შორის განსაკუთრებით იმ ჩინოვნიკებს, იმ სახელმწიფო მოხელეებს, ვინც უშუალო და პირდაპირ მოვალეობაში შედის ამ საკუთხით საქმიანობა, იყვნენ პროაქტიულები ამ პროცესში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საკანონმდებლო მიახლოების პროცესი და ამ სამუშაოს ბევრი სამინისტრო ასრულებს წარმატებით, მათ შორის არის სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რომელსაც მაგალითად თუნდაც მხოლოდ სურსათის უნებლობის სფეროში 500-ზე მეტი საკანონმდებლო აქტის
მიახლოვა აქვს დაგეგმილი უახლეს მომავალში. რაც შეეხება ამ ნორმების იმპლემენტაციას, ეს არის თანამიმდევრული პროცესი იმისათვის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა, ჩვენმა მეწარმეებმა, ჩვენმა ფერმერებმა მოახერხონ შეგუება, გადაწყობა და მომზადება ამ პროცესებში. ეს ვიზა ლიბერალიზაციის მომავალი წლიდან დიახ. ეს ივარაუდება, ამაზე უკვე ლაპარაკობენ არამარტო საქართველოში, არამედ ლაპარაკობენ ჩვენი ევროპელი პარტნიორებიც, იმასთან დაკავშირებით, რომ უახლოეს მომავალში, მომავალი წლისთვის, სავარაუდოდ, მაღალი ალბათობით შესაძლებელია, რომ დაიწყოს და ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი და დასრულდეს წარმატებით. და ისევე როგორც აი ამ სამი ქვეყნიდან უკრაინა, საქართველო, მოლდავეთი, მოლდავეთმა სათავეში ეს პროცესი დაიწყო ჩვენთან შედარებით ცოტა ადრე, ის უკვე სარგებლობს ამ რეჟიმით, ვიზა ლიბერალიზაციის შედეგები მან უკვე მიიღო. ასე რომ ეხლა ყველაზე მაღალი ალბათობა, რომ მომავალ წელს ეს პროცესი წარმატებით დასრულდეს აქ საქართველოს და ეს მოლოდინი იმდენად მაღალია, რომ მე ვფიქრობ არანაირი ხელისშემწყელი ფაქტორი არ უნდა გამოჩდეს. რა თქმა უნდა, აქ არის პირობა იმისი, რომ ჩვენ თანამიმდევრულად გავაგრძელებთ რეფორმების იმპულს, რომელსაც ახამდეც ვატარებთ. და კიდევ ერთი თემა, რომელიც გუშინ განაცხადა რუსეთის პრეზიდენტმა, საქართველოს ხელისუფლების პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის კონდესზე, ის მზადდება თქვა დიალოგი შედგეს ამ უმაღლეს თანამდებობ ქვენი შეფასება ამასთან დაკავშირებით. საკმაოდ ფრთხილი დამოკიდებულება მაქვს მე პირადად, მიუხედავად იმისა, რომ ალბათობა როგორც ასეთი არ უნდა გამოერიცხოს და ცალკეული საკითხების გარკვევისთვის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი მოსამზადებელი სამუშაო იქნება ჩასატარებელი იმ კითხვაზე პასუხის გასაცემად, რომ შედგეს არ შედგეს, ანუ შეხვედრა შეხვედრისთვის ხო არ უნდა ჩატარდეს, ჩვენ გვაქვს ჩვენი ეროვნული ინტერესები და ამ ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე თუ ხედავთ, რომ რეალურად შესაძლებელია გქონდეს პოზიტიური შედეგები, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა შეიძლება რომ ეს შეხვედრა შედგეს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემი დამოკიდებულება არის საკმაოდ ფრთხილი და ამავე დროს ვფიქრობ, რომ შეხვედრამდე კომუნიკაციის იმ არხებში, რომელიც დღემდე არსებობს და ეს არის საკმაოდ მწირი არხები ურთიერთობის, საკმაოდ ნათლად უნდა გაეცეს ცალკეულ კითხვებზე პასუხი იმისათვის, რომ შემდგომში შედეგად შეხვედრას რაიმე შედეგები ჰქონდეს. იცით რა არის? თემა რა უნდა იყოს თქვენი აზრით? ბევრი შეიძლება იყოს სასაუბრო თემა, მათ შორის რა თქმა უნდა ჩვენთვის უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი სასაუბრო თემა იქნება ის, რომელსაც ვერავინ, ვერც ერთი ხელისუფლება, ვერც საქართველოში და ვერც საქართველოს ფარგლებს გარეთ და ვერც მათ შორის რუსეთში, საქართველოსთან დიალოგის კონტექსტში ვერ აუვლის გვერდს. ეს არის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, ეს არის დევნილთა დაბრუნება მათ საცხოვრებელზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთის მხრივ მესმის ეს მესიჯები, რომ არის პოზიტიური შესაძლებლობა დიალოგისა, მაგრამ მეორეს მხრივ ხედავ ეგრეთ წოდებული რუსული რბილი ძალის გააქტიურებას, მაგალითად გავრცელდა ინფორმაცია, რომ აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორიის გალის რაიონის მიმ ტერიტორიაზე იგეგმება მეგრულენოვანი ტელევიზიის ეგრეთ წოდებული სამურზაყანოს სახელით ჩამოყალიბება, გავრცელება მეგრულენოვან მეგრულენაზე და მათ შორის დაფარვის არეალად მიჩნეულია პრაქტიკულად მთელი დასავლეთ საქართველო. მე ვფიქრობ, რომ ერთის მხრივ ასეთი პოზიტიური სიგნალების, მესიჯების გამოგზავნა ჩვენი ხელისუფლების მისამართი და მეორეს მხრივ, მეორე ხელით რბილი ძალის ამ აგრესიული ქმედებებით, რომელიც მიზნად ისახავს პარტიკულარიზმის გაღვივებას, გაღრმავებას, ცენტრიდანული ძალების გააქტიურებას, ჩამოცილებას და დეზინფორმაციული მიაღვის მთელ დაფარვას ამ არეალის, მე ვფიქრობ, რომ ერთგვარად ამ გამოწვევებს პასუხი აქვს გასაცემი იმით, რომ მინიმუმ ფართო საინფორმაციო კამპანია უნდა აწარმოოს ხელისუფლებამ,
მოსახლეობის ინფორმირებისათვის და იმ შესაძლებლობების თვალნათლივ დასანახად, სხვათა შორის აი წეღანას ხოლმას ლაპარაკობთ ახლა, რატიფიცირება შესაძლებლობას აძლევს მთელ საქართველოს. მთელ საქართველოს კიდე ერთხელ ვიმეორებ, რატიფიცირების მოსალოდნელი პოზიტიური შედეგებით უნდა ისარგებლონ როგორც ოკუპირებული, როგორც საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ფართო ტერიტორიაზე ცხოვრებმა ადამიანებმა, ასევე ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრებმა ადამიანებმაც. ასე რომ ეს აძლევს საქართველოს ხელისუფლებას ფართო არეალს აქტიური მოქმედებებისა. კიდევ ერთი სიახლე 2015 წლიდან, ის ახალი სანქციები ამოქმედდება გარემოს დაბინძურებასთან დაკავშირებით, ამის შესახებ პარლამენტმა. დიახ, ამაზე კონკრეტულად რო გითხრათ, ეს არის საკმაოდ დიდი პაკეტი კანონთა უზარმაზარი კრებული იყო, რომელიც განხილვა დავიწყეთ ჩვენ და თქვენ სწორად ზანებთ, ეს იქნება სიახლე ნოვაცია ჩვენს კანონმდებლობაში, რომლებიც მიზნად ისახავს ახალი რეგულაციების შემოღებას მყარი ნარჩენების მართვის სფეროში. მე ვიტყოდი და მივესალმებოდი მხარი დაუჭირე ამ კანონ პროექტს და მომავალშიც დაუჭერ მხარს. ეს იქნება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სამომავლოდ რა იგულისხმება. კარგად მოგეხსენებათ, რომ მყარი ნარჩენების მართვის თვალსაზრისით ჩვენ არ გვაქვს კარგი მდგომარეობა, როგორც ქალაქად ასევე სოფლად მცხოვრებლებისათვის ამ თვალსაზრისით გვაქვს სერიოზული ხარვესები. არ არის მოწყობილი შესაბამისი ინფრასტრუქტურა და მოსახლეობა თავკეულ შემთხვევებში განუკითხავად ანაგვიანებს, აბინძურებს გარემოს, ეს სერიოზულ პრობლემას უქმნის ბიომრავალფეროვნებას. ალბათ გინახავთ მაგალითად მდინარეების პირას მოწყობილი სახერხები, როგორ აბინძურებს მდინარეს და შესაბამისად იქაურ ფლორასა და ფაუნას უქმნის კატასტროფულ პირობებს და არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. მინდა გითხრათ, რომ ამ კანონმდებლობის შემოღების შემდეგ ეს საკითხები დარეგულირდება და მყარი ნარჩენების უტილიზაციის საკითხები მოგვარდება და შესაძლებელია დადგეს ძალიან აქტიურად გამოყენების საკითხიც კი, რაც მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში არის აპრობირებული, ანუ ნარჩენების სეპარაცია და შემდგომში მათი გადამუშავება სხვადასხვა სახით, მათ შორის გადამუშავება ელექტროენერგიის მისაღებად, მათ შორის გადამუშავება პროტეინების ჯგუფისა და სასუქების მისაღებად, მათ შორის გადამუშავება ენერგიის სხვა სახეებადაც, მაგალითად ანუ გადამუშავება არის ერთი მიმართულება, თუმცა სანამ გადამუშავებამდე მივალთ, ამ კანონპროექტში კაცრაც არის გაწერული კრედიტიდან დაწყებული მანქანის ფონდიდან. რა თქმა უნდა, კი, კი ბატონო, ეს არის სანქციები და ეს სანქციები ეხება იურიდიულ პირებსაც და ფიზიკურ პირებსაც. ფიზიკური პირების შემთხვევაში ფეხით მოსიარულე იქნება თუ ავტომობილის მძღოლი, ახლა ხშირად გინახავთ, ალბათ შეხვედი ხარ ცხოვრებისეულ შემთხვევებს, ხო? მიდიხარ და თქვენს წინ ავტომანქანიდან ყრიან არა მარტო სიგარეტის ნამწავს ან ხილის ნაჭამს დაუშვათ და ნარჩენს, არამედ ყოფილი შემთხვევაში რომ ცელოფნის პარკებით ყრიან ნაგავს შუა ქუჩაში. ეს კანონი ასეთ ქმედებებისათვის იღებს ადმინისტრაციულ ჯარიმას. ძალიან მნიშვნელოვანია როგორი იქნება თვითონ მენეჯმენტი, როგორი იქნება პროცესი. შენობებიდან გადმოგდება. კი, ეს ყველაფერია შენობიდან გადმოგდება. არ ყოფილა შემთხვევა, მაგალითად დილით გამოდიხართ, მიდიხართ საკუთარ მანქანასა და შენობიდან გადმოგდებული ნამწვავი სიგარეტი დაუზიანებია მანქანა და შეიძლება ალების საფრთხე შექმნას და უფრო მეტი ზარალიც კი გამოიწვიოს. აღარ ლაპარაკობ იმას, რომ არემარე დაბინძურებულია ყოველდღიურად, ესე იგი როგორც არ უნდა დაასუფთავო. ფაქტიურად იცით რა არის, პროცესი ასეთია, რომ ჩვენ არანაირ პასუხისგებლობას არ ვიღებთ ირგვლივ, ჩვენს ირგვლივ სამყაროზე, ჩვენს იმ საცხოვრის არეალზე, რომელშიც ცხოვრობთ, ჩვენი უშუალოდ აი საცხოვრებელი ფართობის შიგნით თუ ალაგებთ, აუშვათ სივრცეს, ხოლო გარეთ ნუ არის
ერთგვარი მხოლოდ და მხოლოდ ადმინისტრაციული ორგანოებისადმი, ამ შემთხვევაში მერის შესაბამისი სამსახურებისადმი მოთხოვნა, რომ იყოს სისუფთავე, მაგრამ ჩვენ პროაქტიულად ვანაგვიანებ და არ ვართ ჩართული ამ პროცესებში. ეხლა ამ კანონმა შემოიღო ისეთი ინოვაციები, მაგალითად ცხოველთა გასეირნებისას ფეკალური მასებით რო არ იქნას დაბინძურებული და აუშავოს. ეს არის ჩვეულებრივი. სანქციები ამაზეც იქნება, რა თქმა უნდა, სანქციები ესეც რეგულირებული. როგორ მოხდება ამ ადამიანების დაჯარიმება, იმპლემენტაცია როგორ მოხდება? აი ზუსტად ეგ ვთქვი, რომ თავარია, რომ კანონი კანონად რო არ დარჩეს და მის იმპლემენტაციის პროცესი რომ იყოს ჯანსაღი, ამისათვის შესაბამისმა სამსახურებმა ეს პროცესი დაიწყო. რა თქმა უნდა, აქ ადმინისტრაციული სამსახურებზეა ლაპარაკი, მაგალითად მერიის ადმინისტრაციული სამსახური, რომელმაც ეს აქ საკმაოდ, როგორც გითხარ, კანონი საკმაოდ დიდია, ბევრი პაკეტია მასში, ბევრი კანონიში შედისება და ცალკეულ სფეროებს ეყოლება ცალკეული ადმინისტრატორები, ვინც ამ პროცესს გააკონტროლებს. და მოქალაქის მიერ, მსხოლის მიერ, ახლა იქ არის 80 ლარი, 120 ლარი ჯარიმები, ეს არის საკმაოდ საგრძნობი ფინანსური თვალსაზრისით და ჩემი აზრით მთავარი მიზანი, რაც ზოგადად ადმინისტრაციულ სარჯელს აქვს, ეს არის შემოტავებელი დანიშნულება, რომ არ ჩაიდინოს ადამიანმა, რომ აღარ გაიმეოროს მან თვითონ და ასევე ზოგადი პრევენციული მნიშვნელობა ქონდეს, რომ სხვამაც არ ჩაიდინოს. ამას ექნება მნიშვნელობა. მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ითქვას ამ კანონმა მიუხედავად ერთგვარად ასეთი აღქმისა, რომ შეიძლება მაღალია ჯარიმის ოდენობა, ჯარიმის მნიშვნელობა, მე ვფიქრობ, რომ მაინც პოზიტიური გამოხმაურება უნდა გქონდეს მას მოსახლეობის მხრიდან. კი, ჩვენ ცალკეულ დროს და შემთხვევაში გვაქვს ხოლმე გაუცხოების განცდა. მაგალითად ასეთი შემთხვევა მართლაც იყო ღვედებთან დაკავშირებით, მაგრამ მე ვხედავ, რომ ეს პრაქტიკულად უკვე იქცა მძღოლების ცხოვრების წესად და ეს სწორია, ეს ასეც უნდა იყოს. უფრო მეტიც, ჩვენი კანონმდებლობით წინა სააღაზლებზე მსხდომი მძღოლისა და მგზავრისთვის არის სავალდებულო, თუმცა საფრთხე, რომელიც უკავშირდება შეჯახების დროს ადამიანის ჯანმრთელობას, არანაკლებია უკანასავარძელში მსხდომი ადამიანებისთვის და ბევრმა ქვეყანამ დაიწყო და არეგულირებს მათი კანონმდებლობა და აზრებს სოციალურ რეკლამებში რეკომენდაციებს ადამიანებს, რომ უკანასავარძელშიც ისარგებლონ დამცავი ღვედებით. და ეს ბერგან ხდება კიდეც. ახლა სტატისტიკა რო ავიღოთ და ბავშვად, ამ სტატისტიკაში ასკარად აქვს გამოხატული პოზიტიური შედეგები და რომ დაუბრუნდეთ ისევ ჩვენი კითხვის მთავარ თემას, მე ვფიქრობ, რომ პოზიტიური გამოხმაურება უნდა ქონდეს მოსახლეობისგან ამ პროცესს და ჩვენი ჩართულობა უშუალო თითოეული მოქალაქეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენი ქალაქი, ჩვენი საცხოვრისი, ჩვენი სოფელი უფრო დასუფთავებული იყოს. აი თუ მიგიქცევიათ ყურადღება, სოფლად ხშირად არის ასეთი, ასე ვთქვათ, უკანა ეზოში, ანუ იქ სადაც თქვენ ვინც ცხოვრობს, ის არ ხედავს, როგორც მისი მხედველობის არეში ხდება მისი ეზო, სახლის წინ ფართობი, რასაც თქვენ უყურებს, მაგრამ უკანა ნაწილში ხშირად თვითონ ყრის ნაგავს და ეს არის ხოლმე ხშირად აი ხევების, მდინარეების, ნაპირები. დიახ, და ეს ყველაფერი შემდეგ ჩაედინება მდინარეებში, ჩაედინება ჩამდინარე წყლებში და იწვევს ტოქსიკური ნარჩენებით დაბინძურებას, შესაბამისი თანამდებების შედეგებით, რა თქმა უნდა. და ამ ყველაფრის რეგულაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ასევე შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობა ყველგან, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია სოფლად ცხოვრები ადამიანების საცხოვრებელი ფართობების მიმდებარე ტერიტორიებზე შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობა, რომ შესაძლებელი იყოს ნაგვის უტილიზება. დიდი მადლობა, რომ გიგონებით. მე
ბევრი ექსპერტის მოსაზრებების მიზანია და ეს მოსაზრებები არის განსხვავებული, მაგრამ მოდი ფაქტებით ვილაპარაკოთ. სულ ცოტა ხნის წინ წინაკვირაში გამოქვეყნდა მესამე კვარტლის მონაცემები და საინვესტიციო რესურსი, რაც შემოვიდა საქართველოში მესამე კვარტალში, თითქმის 100%-ით აჭარბებდა წინა წლის ანალოგიურ პერიოდს. $508 მილიონ იყო ლაპარაკი და ლაპარაკია იმაზეც, ყოველ შემთხვევაში ეს ჩანს სტატისტიკის დეპარტამენტის მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით, რომ ამ მიმდარე წელს ზრდა უნდა ქონდეს ამ თვალსაზრისითაც. ის, რომ ექსპორტი გაიზარდა, მაგრამ გაიზარდა მასთან ერთად იმპორტიც, იმპორტის ზრდამ გადააჭარბა ექსპორტის ზრდას. აქ ასეთი თანაფარდობა, 0.5%-ით გაიზარდა ექსპორტი და თითქმის 9%-ით გაიზარდა იმპორტი. შესაბამისად აშკარად გამოჩნდა დისბალანსი, რა თქმა უნდა. მაგრამ ამავე დროს იმპორტის ზრდა იმაზეც მეტყველებს, თუ ნახავთ ჩაშლილად რომელი ჯგუფების იმპორტი ზრდება, სამომხმარებლო საქონლის, სამშენებლო საქონლის. ჩვენ ხო ვხედავთ, რომ რეალურად ზრდა გვაქვს იგივე სამშენებლო სექტორში, რომელშიც შარშან გვქონდა ჩამორჩენა. აქაც ჩასაშლელია და აქაც სანახავია, მაგალითად, რომელი დარგებში ხდება ზრდა. ეს არის კერძობი მშენებლობა, ბინადმშენებლობა, მაგალითად, თუ კაპიტალური მშენებლობები, ინფრასტრუქტურული პროექტები. მაგრამ ჯამში რისი თქმა მინდა? ჯამში მინდა იმისი თქმა, რომ საკანონმდებლო მიახლოების პროცესი მოსკოვს იმ გაუცხოებას, რომელიც შეიძლება დღეს არსებობს პოტენციურ ინვესტორებსა და საქართველოს შორის. ინვესტორების ძალიან დიდ ჯგუფს და ნაწილს, რა თქმა უნდა, შეიძლება აქვს სურვილი საქართველოში შემოვიდეს როგორც ინვესტორი და ეს პროცესი შეუწყობს მას ხელს, რომ ის აქ მას ექნება ისეთივე მოლოდინები, როგორი მოლოდინებითაც ცხოვრობს სადღაც, ხო? შესაბამისად, მაგალითად, იგივე მშენებლობის სექტორი ახსენე, გუშინ მკითხულობდი გამოქვეყნებულ ინფორმაციას, რომელიც ამბობდა, რომ მშენებლობის ბუმია საქართველოში. მე ველოდები ინვესტორთან მე დაინტერესებას. არა, მე გეტყოდით, რომ შეჩერებული მშენებლობები პრაქტიკულად ყველაგან ახლდა. რეალურად ახლა თუ, არ ვიცი, აი თუ მეტყვით რომელი მშენებლობა, ასე ვთქვათ, დაუსრულებელი, იყო პერიოდი, რომ ეთყობოდა ამ პროცესს ერთგვარი კრიზისი, მაგრამ ახლა აშკარად შეიმჩნევა, ჩემი შეფასება არ არის, რომ მშენებლობის ბუმია, გერმანელი ექსპერტის შეფასება მაგალითად, რომ საქართველოს ამ თვალსაზრისითაც აქვს დიდი პოტენციალი. თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ უკრაინასა და რუსეთში მიმდინარე პროცესები როგორია, მათ შორის, რა თქმა უნდა, რუსული რუბლის დევალვაცია, რუსული აქციების, საწარმოების აქციების მკვეთრი დაცემა მათი ინდექსების, ის, რომ გუშინ თვითონ მათი პრეზიდენტი ამბობდა, რომ მინიმუმ 2 წელიწადი დასჭირდება ეკონომიკის ფეხზე დაყენებას, თუმცა ეს პროცესი გრძელდება და ამის პროგნოზირება ჯერჯერობით ძალიან ძნელია. რა თქმა უნდა, გავლენას იქონიებს, იმიტომ რომ მეზობლები ვარ და თუნდაც მეოთხე კვარტალში მაგალითად მოსალოდნელია, რომ ფინანსური გზავნილების მოცულობა შემცირდეს, მაგრამ ჩვენი ორიენტაცია, ჩვენი ხედვა დასავლეთისაკენ და ევროპისაკენ ამ შესაძლებლობებს ჩვენთვის უფრო ზრდის. თუ სამხრეთის კორიდორზე, თქვა, რუსეთმა უარი, სამაგიეროდ ჩნდება საქართველოსთვის ახალი პერსპექტივები ენერგორესურსების გატარებისათვის. ესეც დამატებითი საინვესტიციო რესურსების გაუმჯობესებას გამოიწვევს. ისე რომ მე უფრო ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და ვხედავ კიდევ ერთხელ ვამბობ შესაძლებლობებს და შესაძლებლობების რეალიზაციისათვის ჩვენ გვჭირდება მყარინება, მიზანდასახულობა და დემოკრატიული გარემოს კიდევ უფრო მეტად სრულყოფა.